პირველ რიგში მოხარულები ვართ, რომ გენერალური სპონსორის სახით ვართ წარმოდგენილი ამ ღონისძიებაზე. ძალიან კარგია, რომ ბოლო პერიოდში აქტიურად ვხედავთ ბაზრის გამოცოცხლებას და ამას ჩვენი სექტორის წარმომადგენლებიც აქტიურად ხედავენ. აქ ვხედავ რამდენიმე როგორც დეველოპერულ კომპანიას, ასევე სამშენებლო მიმართულებით კომპანიები, საბროკერო კომპანიები. რეალურად ეს არის, რაც ჭირდება ჩვენს სექტორს. ასევე მინდა აღინიშნოს, რომ პანელზე იყვნენ წარმოდგენილები ჩვენი სექტორის, როგორც თბილისის, ასევე ბათუმის და ასევე სტუმართმასპინძლობის სექტორის მთავარი მოთამაშეები, რომლებმაც გაგვიზიარეს ის გამოცდილება და ექსპერტიზა, რომელსაც ისინი მთელს ბაზარს აცნობენ. Property Georgia-ს ორგანიზებით დღეს გაიმართა Property Exclusive 2025. ეს იყო ჩვენი პირველი შეხვედრა ფიზიკურ ფორმატში 2025 წელს. ღონისძიების მთავარი პარტნიორია FIABCI Georgia. დღეს პირველად შერეული ტიპის ღონისძიება გვქონდა, შეიძლება ვთქვათ, რომელიც რამდენიმე მიმართულებას მოიცავდა. პირველი ეს იყო პანელური დისკუსია. მოვიხილეთ პანელის ფორმატში უძრავი ქონების ტენდენციები, გასული 2024 წელი და ვისაუბრეთ 2025 წლის მოლოდინებზე. ასევე მეორე ნაწილში გვქონდა პრეზენტაციები FIABCI Georgia-ს წევრი კომპანიების, ჩვენი ახალი კომპანიების და მივესალმებით ჩვენი ორგანიზაციის გაფართოებას. დღევანდელი ღონისძიება Property Exclusive აერთიანებს უძრავი ქონების დეველოპერებს, მშენებლებს, სერვისის მიმწოდებელ კომპანიებს. დღევანდელი შეხვედრა არაჩვეულებრივი პლატფორმაა ბიზნეს კავშირების გასამყარებლად. ამას გარდა კომპანიებს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა აქვთ დაამყარონ ბიზნეს კავშირები, ისაუბრონ სამომავლო საინვესტიციო შესაძლებლობებზე, ასევე გაცვალონ ექსპერტული თუ ვთქვათ სხვა ტიპის პროფესიული ცოდნა, დაამყარონ ახალი კავშირები. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ვიზიტორებისთვის დეველოპერების მიერ წარდგენილი შეთავაზებები იქნება მიმზიდველი და დაეხმარება სექტორს, ასე ვთქვათ, დინამიკის და აქტიურობის შენარჩუნებაში, ასევე ყველა მონაწილე მხარე მიიღებს სარგებელს. დღევანდელი ღონისძიება იყო ძალიან საინტერესო კომპანიებისთვის, ასევე შუხმა ჯგუფი მონაწილეობდა ჩვენი დახურული ტიპის დეველოპერული პროექტებით. ძალიან ბევრი იყო დაინტერესებული ადამიანი ამ სექტორში და FIABCI Georgia-ს მიზანია კიდევ ერთხელ ამოვწიოთ საქართველოს პოტენციალი საინვესტიციო, დეველოპერული რეგიონალურ ჭრილში. ამ შემთხვევაში შუხმა ჯგუფი წარმოადგენს კახეთის დეველოპმენტს, რომელიც გაერთიანებულია ფაქტიურად სტუმართმასპინძლობასთან. FIABCI Georgia-ს ძალიან ამბიციური და ახალი განვითარების ეტაპები აქვს ასევე. უკვე საკმაოდ მძლავრი ასოციაცია, რომელიც აერთიანებს სექტორის წამყვან მოთამაშეებს და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, მიმდინარე წელი იქნება ნამდვილად წარმატების, ახალი პროექტების დაწყების, მიმდინარე პროექტების დასრულების და მომავალი, ასე ვთქვათ, სტაბილურობის და წარმატების წინა პირობა.